ყოველთვის უმძიმესია ამ დღეების გახსენება, მაგრამ ეს არ ხდება მხოლოდ აგვისტოში. ჩვენ ეს გმირები და ეს დღეები გვახსოვს ყოველდღიურად. მათ თავი შეწირეს საქართველოს ერთიანობას, ბრძოლას თავის სამშობლოსთვის და უთანასწორო ბრძოლას იმ აგრესიას, რომელიც განხორციელდა რუსეთის ფედერაციიდან და რომლის შედეგებიც დღესაც სახეზე გვაქვს, რომელიც გრძელდება და გრძელდება ოკუპაციის სახით. ძალიან რთული მდგომარეობა არის ოკუპაციის მიღმა, საოკუპაციო ხაზის მიღმა ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების კუთხით და ასევე იმ ქმედებებით, რომელიც პროვოკაციულია, მაგრამ საქართველოს მთავრობა საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით, პარტნიორების მხარდაჭერით ცდილობს მაქსიმალურად მშვიდობიანად გადაწყვიტოს ეს კონფლიქტი და გმირები, რასაც შეეწირნენ ტერიტორიულ მთლიანობას და ერთობას, ეს საკითხი გადაწყდეს, რაც შეიძლება მალე. ამ საკითხის გადაწყვეტის მხოლოდ ერთი გზა არსებობს, ეს არის მშვიდობიანი გზა, კონფლიქტის მშვიდობით დარეგულირების შესაძლებლობა და ასევე ის პოლიტიკა, რომელიც ხელს უწყობს საქართველოს მოსახლეობის გაერთიანებას, ერთობას, ნდობის აღდგენას და ერთად ცხოვრებას.